განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ პატარა ჟურნალისტებთან სტუმრობისთვის. და გვინდა გადავიდეთ იმ კითხვებზე, რომელიც ინკოგნიტოს უფროსმა თაობამ მოამზადეთ. მოდით სანამ კითხვებს დავიწყებთ. თუ შეიძლება, რამდენიმე ლექსი კიდევ წავიდეთ. სრული ცხოვრება მაქვს გავლილი და აქედან გამომდინარე ჩემი ლექსებიც ცოტა სენტიმენტალურია და სევდით სავსე. ერთ-ერთ ლექსს წაგიკითხავთ, სარკის მიღმა, ასე ქვია. როგორ გაირბინა წლებმა, სარკეს შევეფეთე დაღლილს, ალბათ კვლავ პატარას ვხედავ, ვიცით რო გაფილტრავს მანძილს, ისევ იმ თვალებით ვხედავ, როცა უდარდელი გავჭდი, მაინც ნაოჭებად ჩნდება უხვად დაგროვილი დარდი. შტორმით მოვარდნილმა ქარმა შთანთქა ყველა გრძნობა ლამის, სულში დაილექა სევდა, მითხარ როგორ ვენდო ამინს, ზოგჯერ წარსულზე რომ ვფიქრობ, თავად განსვიფრებულს მიკვირს, ერთმა პაწაწინა გოგო, როგორ გავუძელი ამ ტვირთს. ფიქრში გაურბივარ წვდიაც, მაინც დამიღამდა გზაში, დღეებს რომ ველოდი მზიანს, ჩინი დამიკარგავს თვალში, სახეს დამჩნევია წლები, გულში მონატრება ბარდნის, სევდა მოგონებებს შვენის, წარსულს სურნელი აქვს ვარდის, ყველა სიტყვას ვიტევ გულში, შენ რომ პირდებოდი მაშინ, მახსოვს შენი ყველა ბგერა, შენ ეფრხავებდოვარ ხმაში, ისევ ფორიაქი სულში, მესმის ნაბიჯის ხმა კარში, ისე თითქოს იყო გულში, ისე როგორც იყო მაშინ. გახსოვს, არ მიყვარდა ქოლგა, მე ისევ ჯიუტი დავრჩი, ისევ იმ ბილიკთან დგავარ, ისევ უქოლგოდ და მაწვიმს. მე იმ ფერმფრთალ ფოთოლს ვგავარ, ხიდან რომ უწყდება ქარში, თითქოს განდეგილი დავალ, თუმცა ვარ უამრავ ხალხში, სულ იმ გზაგასაყარს ვხედავ, როგორ შემეშლება სხვაში, მოგონებებს ვხატავ ფერადს, გზის სხივს შევცქეროდი ცაში, წლები გაფრენილან ხედავ, ჭაღარა მერე ვარ თმაში, ერთმა პაწაწინა გოგომ, როგორ გავუძელი ამ ტვირთს, მე რომ მიმღეროდი ჰანგებს, ისევ ბობოქრობენ სულში, შენი სიმღერების რიტმი დღეს ისევ ჩამესმის ყურში, ისევ დამესიზმრე გუშინ, ბზარი გაგჩენოდა ხმაში, მე ამ სტრიქონებით გეტყვი, შენ სულ ჩემთან იყავ გულში. ეკატერინე ბერიძე დაიბადა 1974 წლის 12 თებერვალს ქალაქ გურჯაანში. 1992 წელს დაამთავრა ქალაქ თელავის მერვე საშუალო რუსული სკოლა. 1992-1993 წლებში დაამთავრა თელავის პედაგოგიური ინსტიტუტი. ფლობს რუსულს, ინგლისურსა და ბერძნულ ენებს. ეკატერინე ბერიძე დაოჯახდა 1995 წელს თბილისში და შეეძინა ორი შვილი. მას მრავალმხრივი განათლება აქვს მიღებული. 2009-2015 წლებში მეუღლესთან ერთად გახდა საბერძნეთის ემიგრანტი, სადაც იბეჭდებოდა მისი ლექსები გაზეთ ელადაში. მისი მოღვაწეობა ძალიან საინტერესოა. ქალბატონი ეკატერინე ასევე არის მშვიდობის ელჩი პროექტში აფხაზეთი მე ვარ. 2025 წლის 13 დეკემბერს გახდა საქართველოს მწერალთა, ხელოვანთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემიის გულანის ნამდვილი წევრი, რომლის პრეზიდენტიც გახლავთ ქალბატონი ნაირა მარშანია. 2025 წლის 2 დეკემბერს ჩატარდა მისი საიუბილეო საღამო გიორგი ლეონიძის სახელობის ლიტერატურის მუზეუმის თეატრში. ქალბატონმა ეკატერინემ ჟურნალისტური კვლევის და შრომის შედეგად გამოსცა წიგნი სამ ტომად „ქართველი ემიგრანტები წმინდა მიწაზე“, რომელშიც სხვადასხვა ავტორის, როგორც ქართველი ემიგრანტების, ასევე ქართველი ებრაელების შემოქმედება და ისტორიებია შეტანილი ინტერვიუების სახით. იგი არის საქართველოს მწერალთა შემოქმედებითი კავშირის წევრი, საქართველოს ქალთა საბჭოს წევრი. ლიტერატურული მოღვაწეობისათვის 2023 წელს საქართველოს ქალთა საბჭომ დააჯილდოვა მადლობის სიგელით. რა არის შთაგონების წყარო? შთაგონების წყარო ალბათ ხალასი ემოცია, გულწრფელი ემოცია. როგორც ამბობენ, ლექს ტკივილი ბადებსო და ჩემი ლექსებიც ტკივილნარევია. და დაწერილია ნოსტალგიის და მონატრების საფუძველზე. ჩემთვის ძალიან მძიმე დღეები იყო პირველ რიგში სამშობლოს მოწყვეტა, სამშობლოდან შვილებისგან შორს ყოფნა და იქ კიდევ ტრაგედია გადამხდა, გარდამიცვალა მეუღლე. თქვენთვის ცოტა მძიმე მოსასმენი შეიძლება იყოს, მაგრამ ეს ჩემი ცხოვრების ნაწილია. და აქედან გამომდინარე, ალბათ აი ამ ტკივილმა, ნოსტალგიამ, მონატრებამ, შვილების სამშობლოსი და ახლობლების დამაწყებინა ლექსების წერა. თუმცა პირველი ორი ლექსი ბავშვობაშიც მქონდა დაწერილი, რაოდენიმე ბანალურიც არ უნდა იყოს, სამშობლოზე ერთ-ერთი იყო და ჩემს ძაღლზე მეორე. ეს ლექსები არ შემომრჩა, მაგრამ დანარჩენი ლექსები უკვე არის ჩემს წიგნებში შეტანილი. ყველაფერზეა შთაგონება, არ ვიცი, აი პირველი წიგნი არის ძირითადად მიძღვნითი ხასიათის. ყველას უძღვნიდი, ვინც მენატრებოდა, ოჯახის წევრებს, შვილებს, მეგობრებს, მეზობლებს, არ ვიცი, აი ნათესავებს თუ კურსელებს და ყველას, ვისაც ჩემი მეხსიერება წვდებოდა, ყველაზე ამ ერთ-ერთ წიგნში ჩემი ლექსები შეტანილი მიძღვნითი ხასიათის. თქვენ თქვით, რომ ყველა მონატრებულ ადამიანს წვდებოდა თქვენი ლექსები და რა ჟანრის ლექსების წერა მოგწონდათ? ყველა ჟანრზე მაქვს დაწერილი. ემოციით მოდის ყველა ლექსი, რა დროს რა ემოცია მაქვს იმის მიხედვით. ლექსები, რა თქმა უნდა, შვილებს ეხება, გარდაცვლილ მეუღლეს და ყველას, როგორც უკვე აღნიშნე. თუმცა სიყვარულზეც ბევრი მაქვს დაწერილი. შემიძლია წაგიკითხოთ სიყვარულზეც ერთ-ერთი ჩემი ლექსი, არც პატარები ხართ, რომ სიყვარულზე ლექსი არ მოგეწონოთ. ამაოება. ვინმეს კი არა, მე სიყვარულს ვეტრფოდი მხოლოდ. ვინმე კი არა, მე ეს გრძნობა მიყვარდა თავად. უსიყვარულო ფერფრთალ დღეებს არ უჩანს ბოლო და თუ არ მიყვარს, ამიტომაც ვარ ახლა ავად. შენზე კი არა, სიყვარულზე დამწყდება გული. მე შენ კი არა, თავად გრძნობა დამენანება. თუ კვლავ გაქრები ისე როგორც წახვედი წინ, მაშინ ყოფილა სიყვარული ამაოება. გაცრეცილ გრძნობას გასჩენია ნისლის ფრად ბზარი. მზეს აღარ ძალუც, რომ გაათბოს სხივებით დილა, თუ ვეღარ დაგჭრის კუპიდონი ისრებით, მაშინ სახათას წილით სჯობს ეძინოს სიყვარულს მშვიდად. უსიყვარულოდ მზეც არ მზეობს, ამბობ და გალა. უსიყვარულოდ არც მე არ მსურს გავინაპირო. მაშინ ამ გრძნობის ფასიც ღირდეს იქნება ჩალად, თუ ძველებურად მხოლოდ სიზმრებს უნდა ვეფერო. დღეს სიყვარულის ფრინველი თუ ჩურჩულით გალობს, ყრუც მოისმენდა ეროსის და აღაპის მოთქვას, გრძნობის მორებში ღმერთებიც კი უძლურნის ჩანან, როცა ღალატი აზრებს ურევს ადამიანის მოდგმას. დაჭრილი გული თავის სათქმელს ხმამაღლა ამბობს, უსიყვარულოდ უღიმღამო დილად ენდება, გული კი მაინც უსასრულო სიყვარულს ითხოვს, გრძნობა დაცლილი ძრემლის სანთლად ჩამოიქნება, ვინმეს კი არა, მე სიყვარულს ვეტრფოდი მხოლოდ, ვინმეს კი არა, მე ეს გრძნობა მიყვარდა თავად, უსიყვარულო ფერფრთალ დღეებს არ უჩანს ბოლო, და თუ არ მიყვარს ამიტომაც ვარ ახლა ავად. გვიახლოვდება ახლა სიყვარულის დღეები და წაგიკითხავთ კიდევ ერთ ლექსს სიყვარულზე. უნდა გიყვარდეს, რომ სამყარო ფასობდეს ოქროდ. დავცარიელდი, აფროდიტეს ჩემად ვეღარ გრძნობ. იდუმალ გრძნობებს დასჯილნებას, ასე უღმერთოდ. ვერა უკრძალავს ზევსიც ქალღმერთს უმისამართოდ. ასე ევლად, ასე კენტად, ასე უნეფოდ, სიყვარულის დღეს მოგილოცავ ჩემო უშენოდ. საოცარი რესპონდენტი ყავდა, ხო ბავშვებო, როგორ შევაფასებთ ჩვენს ჩანაწერს? ძალიან კარგი. მე მგონი ყოფილი ვარ, არაჩვეულებრივი მოსწავლეები ყავს, არაჩვეულებრივი უკვე ჩამოყალიბებული ჟურნალისტები ყავს, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ინტერნეტ ტელევიზია ინკოგნიტო შენ გეოლდება. მოდი, აიხდინე ოცნება და გახდი ჟურნალისტი. საინტერესო ლექციები, სტუმრები, გასვლითი და ადგილობრივი შეკრება. აუწყე ფეხი ცხოვრების რიტმს და იმოგზაურე ჩვენთან ერთად. დაგვიკავშირდით ნომერზე 574 50 00 94. გვიყურეთ და დაგვიმახსოვრეთ www.incognitotv.gr. ტელევიზიის დამაარსებელი და ხელმძღვანელი მანანა გაბრიჭიძე.